ზოგჯერ მთელი შენობა დაგვენგრევია იმის გამო, რომ გერმანელები იყვნენ შიგნით. ქვემეხებს დავცემდნენ და ჩაიშლებოდა. თვითმფრინავის ბომბა ჩავარდა, გადმომაგდო. მარტო მე კი არა, ბევრი ხალხი დაიღუპა. გადმომაგდო მანქანიდან. იფიქრეს, რომ მკვდარი ვარ. ამოიღეს სოლდატები, ამბობდნენ პასპორტ დაწვეთ. და გააგზავნეს მოსკოვში დედაჩემთან. დედა მიიღო ცნობა, რომ მე მკვდარი ვარ. და როდესაც დედისაგან მივიღებდი წერილს, ეს იყო ჩემთვის ყველაზე მეტი დიდი სიხარული. გავიგებდი, რომ დედაჩემი ცოცხალია და მელოდება. ეხლა წერილები მათგება. დედაჩემი სულ მახსენდებოდა. ხშირად მიწერავდა ჯარში წერილებს, მეც უგზავნიდი წერილებს. დედაჩემს სულ ყველაფერი. ელი გზა ახერგილი იყო მკვდრებით და ჩვენ ამ მკვდრებზე ქვემეხებს ვატარებდით ზევით. ბათქა-ბუთქი გაქონდა ხალხის თავებს. მეტი გზა აღარ იყო. ეს აგვექნა გერმანელები გადაგფთელავდნენ და გავიდოდით მოწინავე პოზიციაზე და იქიდან ვესწოდით გერმანელებს. არ შემოგოშვა მაგათი ტანკები. აი გოსპიტალში რომ მოვედი გონზე მე დავრეკე. და რა რეაქცია ჰქონდა? დედას წრემლები მოვწეს. არ დაიჯერა. იწირა, იყმრა. Ah, ja.